ჯერ კიდევ მეორე მსოფლიო ომის დროს სწორედ აქ სადღაც ამსტერდამის მისადგომებთან ბაბუაჩემი თავგანწირვით იბრძოდა. თუმცა ბაბუაჩემის ჰოლანდიური წასვლის შესახებ ბევრი დეტალი აუცილებლად დასაზუსტებელი მაქვს და შეიძლება სწორედ ამიტომაც ვარ ამსტერდამში. თუმცა ჰოლანდიის შესახებ წიგნის დაწერა ყოველთვის მინდოდა, რადგან ეს ქვეყანა არაფრით გავდა საქართველოს და ეს გასხოვება ბავშვობიდანვე მიზიდავდა. აუ ასე არა ვარ, ეგ აი მართლა არ ვიცი, ხო ის აი რომ მითხეს მართლა მეგონა რომ რაღაც ხუმრობა იყო. თვით ბერლინალე მოგახსენებ კინოფესტივალზე, მაგრამ აქვს წიგნების სექცია და ამ წიგნების სექციისთვის არჩევენ როგორც ფილმებს არჩევენ თემსობლებს, ასევე წიგნებს და ჩემი წიგნი მოხვდა იმ 12 წიგში, რომელიც თემსობლებს შეარჩიეს და ძალიან სასიხავეო და მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ როცა წერდი ამ რომანს რომელსაც ქვია სხვა ამსტერდამი, არ მიფიქრია კინოთვალით არ შემიხედავს ნამდვილად და პირველი ქართული წიგნია, არასდროს არ მოხვედრა და ასეთი ქართული წიგნი ბერლინალეზე და ეს იმას ნიშნავს, რომ არა მხოლოდ ჩემს მიმართ აქვს ინტერესი, საერთოდ ქართული ლიტერატურის მიმართ და აუნადეს ასეთი წესია განასარი რო გამოდის უცხოელი ავტორის წიგნი, უცხოელ მწერალს რო გამოსცემენ ჰოლანდიურად, ეპატიჟებიან ჰოლანდიაში, ამსტერდამში, პირდაპირ ცენტრში, აი სპარუს მოედანზე არის წერლების რეზიდენცია ქვია. სამითო გაძლევენ იმ სახს და გინდა იმ წერე, გინდა ეკითხა, ნუ ზირთად ყველა იყენებს წერილს, ნუ წერილის პრობლემა არის, რომ დრო არ აქვს და ასეთი кай გარემო და გინდა თავდაყირადადეკი, მაგრამ მე გამოვიყენე წერი. ყველა წიგს აქვს თავის წინაპირობა, წინა ისტორია და მართლა ბებიაჩემის დამსახურება, წიგნი რომელიც დავწერე ბაბუაჩემზე, არის მისი ფოტო აქვს, დედაჩემის მამა ეს ადამიანი მეორე მსოფლიო ომის მონაწილე. ესე იგი ბავშვობიდანვე ვიცოდი, დედაჩემისგან ვიცოდი, რომ ბაბუაჩემი, ესე იგი დედაჩემის მამა იყო მეორე მსოფლიო ომის მონაწილე და ებრძოდა ფაშისტებს და გერმანელებს და მოხვდა საკონცენტრაციო ბანაკში და იქიდან გაიქცა და აღმოჩნდა ამსტერდამში, ჰოლანდიაში შეუერთდა და მოკლედ პარტიზანებს. ბიჭო, მითხრა უნიკალური ფრაზა, რომელიც ვერ მივხვდი რას მეუბნება, მაგრამ დავიმახსოვრე მთელი ცხოვრება და ვერ იმ ფრაზის გამო დავწერე ეს წიგნი. მითხრა, რომ არის ისო, არც ჰიტლერს ებრძოდაო და არც სტალინსო. მაგასო ჰოლანდიაში, ამსტერდამში საყვარელი ყავდაო და იქ ემალებოდა მეორე მსოფლიო ომსა და ბოლოს ასე დაამთავრა, რომ მოუკვდები მაგის გვერდით არ დამარხოთო, იმიტომ რომ მოღალატეკ მაგის ყავდა. მოღალატეკო მოგვაშენი. რაც არ ვიცი ის წარმოვაჩინე რომ 30000 ქართველი პირიქით იბრძოდა გერმანელების მხარეს საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ საქართველოს გათავისუფლების მიზნით. ანუ მათ ეგონათ რომ დარწმუნებული იყვნენ რომ გერმანიას გამოიყენებდნენ დაპყრობილი საბჭოთა ხელისუფლების მიერ, საბჭოთა რუსეთის მიერ დაპყრობილი საქართველოს გასათავისუფლებლად. წარმოიდგინე 30000 კაცი ეს ამხელა, ეს იგი ამ პერიოდში რა და ეს იგი ბაბუაჩემმა ითამაშა გადამწყვეტი როლი თუ ესე იგი სხვა იქ რამდენიმე ხაზი ამ რომანში. ხო და მე არ ვიცი ხა ბერლინალეში რო ბერლინალეზე როგორ შეხედეს და ასეთი გადაწყვეტილება რის მიხედვით მიიღეს, მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში ძალიან მიხარია და ძალიან მადლობელი ვარ რომ ქართული წიგნი მოხდა, ესე იგი გავიმეორებ რომ არამხოლოდ ისო ჩემი წიგნი, არამედ იმედია წავალ, იმიტომ რომ იმედია რომ საქართველოს აღმოჩნდნენ ადამიანები, რომელსაც მიხვდებიან ეს რამდენად მნიშვნელოვანია რომ პირველი ქართული წიგნი მოხდა პირველად ბერლინალეზე და იმედია ხო მე ვარ დათო ტურაშვილი მწერალი.